დიდება იესოს. მოდით დავსვათ კითხვა. როგორ ვიზეიმოთ ღმერთისათვის სათნოთ აღდგომის დღესასწაული? Რა არის საფუძველი, რა არის კრედო იმისა, რომ იმას იმ დღესასწაულს რომელსაც ჩვენ ვზეიმობთ, იყოს მოსაწონი ღმერთისათვის? ებრაელთა მიმართ მე-11 თავის მე-6 მუხლში წერია: რწმენის გარეშე შეუძლებელია ღმერთისათვის სათნოდ ყოფნა. ანუ თუ შენ რაიმეს აკეთებ რწმენის გარეშე, რაც არ უნდა კარგი იყოს ის, ლამაზი სუფრა, რიტუალი გაფორმებული, პომპეზური იყოს, თუ მას რწმენით არ აკეთებ, მაშინ ის სათნოდ ვერ იქნება ღმერთის წინაშე. და მართებულია საწინააღმდეგო პოსტულატით, რომ რწმენით რასაც აკეთებ, ყველაფერი არის სათნო უფლისათვის. რომაელთა 10:17-ში წერია: რწმენა მოდის მოსმენისაგან, ხოლო მოსმენა ქრისტეს სიტყვისაგან. შენ ამბობ, გავიგე, რომ რწმენით არის საჭირო გაკეთება, მაგრამ რა არის ეს რწმენა? რას ნიშნავს? რომელი რწმენა? ხო და აი რომელი რწმენა რას ნიშნავს და როგორ? ამისათვის უფალი ამბობს, ღმერთის სიტყვა ამბობს, მოციქული პავლე ამბობს: რწმენა რომ ქონდეს, რომ იცოდე რა რწმენაზეა ლაპარაკი, ამისათვის უნდა მოისმინო. რწმენა მოდის მოსმენისაგან. რისი მოსმენისაგან? ტელესერიალების, ბაზარში საუბრების, პოლიტიკური ამბების გარჩევით? არ. რწმენა უფლისა, ის რწმენა, რომლითაც შენ შეგიძლია ამბოს ღმერთს, ეს რწმენა მოდის ქრისტეს სიტყვისაგან, ღმერთის სიტყვისაგან, ის რაც ჩაწერილია ბიბლიაში. ასე რომ თუ შენ გინდა, რომ შენი ზეიმი იყოს სათნო ღმერთისათვის, უნდა გააკეთო ეს რწმენით. ხოლო რწმენა თუ გინდა ქონდეს, აუცილებელი არის, რომ მოისმინო, რას ამბობს იესო ქრისტე ამა თუ იმ საკითხზე, იმ ზეიმზე, რომლითაც შენ ზეიმობ და გინდა, რომ ასიამოვნო ღმერთს და მიიღო მისგან კურთხევა. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ შენ იცოდე ღმერთის სიტყვა, უნდა იცოდე რას აკეთებ, უნდა იცოდე აღდგომის დღესასწაულის სულიერი სიღრმე. ზერელეთ კი არა, ისე როგორც ყველა აკეთებს, არამედ უნდა ქონდეს ამის რწმენა და გაგება. ამისათვის მე მინდა, რომ ვთქვა, ვისაუბრო იმ სულიერი სიღრმის შესახებ, რომელიც არის აღდგომის დღესასწაულში, რომელსაც მოაქვს რწმენა. რწმენის შესაბამისად ჩვენ სწორად ვიზეიმებთ ამ აღდგომის დღესასწაულს, ხოლო ეს მოიტანს ღმერთის სათნოობას და კურთხევას ჩვენ ცხოვრებაში. იმისათვის, რომ ჩვენ აღდგომის დღესასწაულის სულიერი სიღრმე გავიგოთ, უნდა გადავიდეთ ჩვენი თანამედროვე დროებიდან 25 საუკუნის წინა პერიოდში, როდესაც დედამიწაზე ცხოვრობდა ერთი კაცი, რომლის სახელი იყო აბრაამი. დღეს ძალიან ბევრი ერი ამბობს, რომ აბრაამი იყო ჩვენი წინაპარი. მაგალითად, ებრაელები ამბობენ, რომ აბრაამი იყო ებრაელი და ჩვენი თაობა მოდის იქედან, ჩვენ აბრაამის შთამომავლები ვართ. ამას ამბობს პალესტინელებიც. და ეს ერთი კაცი, ყველას უნდა, რომ ეს ერთი კაცი იყოს მისი წინაპარი. აბრაამი იყო ერთი კაცი. მე მახსოვს, ამერიკაში ვიყავი, კალიფორნიის შტატში, აგვისტო იყო,
და ერთ-ერთი ჩემი მეგობრის სახლში ვიყავი და მის რანჩოში ვისხედით. მოკლედ ამ კაცმა ეს მორწმუნე იყო. ეს იყო აისორს ვეძახით, ასირიელი იყო და მან მითხრა, რომ ზალო იციო, ჩემი მეგობარი, ჩემი შვილი მოვაო დღესო სტუმრად ჩემთანო და ათეისტიაო და თუ შეგიძლიაო რომ ელაპარაკო ღმერთის შესახებ. მე ვთხარი, კარგი, მეთქი. მართლაც მოვიდა მისი შვილი, ვისხედით ჩვენ, ბევრი ვისაუბრეთ პოლიტიკაზე, მაშინ ტრამპის არჩევნები იყო. და მერე მეკითხება უცებ, შენო პასტორი ხარო? ხო, მეთქი. ერთი შეკითხვა მაქვსო. მითხარი, მეთქი. აბრაამი საიდან იყო წარმოშობითო? მე ვთხარი, ქალდეველთა ურიდან, მეთქი. მერე ქალდეველთა ური რომელ იმპერიაში იყო? მე ვთხარი, ასირიის იმპერიაში, მეთქი. მერე რა გამოდისო? გამოდის, რომ აბრაამი ასირიელი იყო. მე გამეცინა და მივხვდი, რომ ყველა იჩემებდა აბრაამი მისი ეროვნების ყოფილიყო. მაგრამ ის არც ებრაელი იყო ძვირფასებო, არც ასირიელი იყო, არც ქართველი იყო და არც პალესტინელი იყო. ის იყო ერთი კაცი. ერთი კაცი, რომელმაც ირწმუნა ღმერთის. ისევ როგორ ჩვენა ვარ თითო თითო და შეგვიძლია შევქმნათ ჩვენს თაობაში რწმენის სიმბოლო და რწმენის მაგალითი. და იყო ასეთი კაცი აბრაამი და მას რწმენის მამას უწოდებს ღმერთის სიტყვა. როდესაც იესო ეუბნება ფარისევლებს ძიმე სიტყვებს, ფარისევლები ეუბნება: ჩვენი მამა აბრაამიაო. ცეთ იესო რას პასუხობს? თქვენი მამა იშმაკიაო. აბრაამის მოსეს ტახტზე ზიხართო, მაგრამ მის საქმეებს არ აგრძელებთო. ჩემო მეგობრებო, სულიერი კავშირი და სულიერი მემკვიდრეობა სხვა არის. ამიტომ იყო ასეთი კაცი აბრაამი. მთელი მსოფლიო რომ დასდევდა სხვადასხვა წარმართულ რიტუალებს, მან თქვა: არა, მე არაფერს არ დავიცავ ამას, მე გავყვები ცოცხალ ღმერთს. რამდენი საუკუნე გავიდა ძვირფასებო? თითქმის 40 საუკუნე. ისევ აბრაამზეა ლაპარაკი, როგორ იშვიათი არის კაცი, რომელიც თავიდან ბოლომდე დადგება რწმენით. იესო ამბობს: როდესაც მოვალ დედამიწაზე, ვიპოვი კირწმენას. თუ შენ იპოვე შენს გვერდით ვინმე, რომელიც დგას რწმენით თავიდან ბოლომდე, იცოდე, რომ ბედნიერი ადამიანი ხარ. მთელი ჯარი დგას მორწმუნეების და სასულიერო პირების. მაგრამ ჩემო მეგობარო, აბრაამი ერთი იყო თავის თაობაში. გონია მაგ იმ დროს არ იყვნენ ქურუმები, მორწმუნეები იყვნენ, მაგრამ აბრაამის სახელი შემორჩა. დიდება ჩვენ ღმერთს. ამიტომ ღმერთის სიტყვა გვეუბნება, რომ ვიყოთ აბრაამის ნაირი რწმენის. აბრაამ შეეძინა შვილი ისააკი, შემდეგ იაკობი, რწმენი შვილები, მას სხვა შვილებიც ჰყავდა. შემდეგ იაკობს ჰყავდა 12 შვილი, 12 ძე. მე ახლა მოკლედ ვამბობ ამ ისტორიას, იმიტომ რომ ეს საჭიროა, რომ ვიცოდეთ. შემდეგ დაიწყო შიმშილობა, დაიწყო გვალვა და ისე მოხდა, თქვენ იცით იოსების ისტორია. მთელი იაკობი და მისი სახლეული გადასახლდნენ ეგვიპტეში, გოშენის მხარეში. იაკობის ერთ-ერთი შვილი გახდა ფარაონის შემდეგ პირველი კაცი იოსები და ისინი ძალიან კარგად ცხოვრობდნენ გოშენის მხარეში.
ძალიან გამრავლდნენ გადაწლების შემდეგ ისინი ძალიან ბევრი გახდნენ იმდენად ბევრი გახდა აბრაამის შთამომავლები რომ თვით ეგვიპტელებსაც შეეშინდათ რომ თუ ესენი კიდევ გამრავლდებიან შეიძლება მთელი ეგვიპტე დაიპყრონ და ჩვენ დაგვიმონონ. ამიტომ ეგვიპტელებმა გადაწყვიტეს რომ მათთვის ძიმე შრომა დაეკისრებინათ რომ დაეჩაგრათ ისინი ასევე მათ ეგვიპტელებმა გამოსცეს კანონი რომ აბრაამის შთამომავლები ანუ ებრაელები ისრაელიანები უნდა ყოველი ვაჟი რომელიც დაიბადებოდა უნდა მოეკლათ რომ არ გამრავლებულიყვნენ ასევე ეგვიპტელებს შეეძლოთ თუ ბიჭს ნახავდნენ ვინმეს ებრაელს მდინარეში დაეხრჩოთ ისინი და თქვენ იცით რომ მოსე ზუსტად ასე გადარჩა დედამ ჩასვა კალათში და მდინარეს გაატანა რომ გადარჩენილიყო და თქვენ იცით მისი ისტორია რომ ფარაონის ქალიშვილმა იპოვა ის და გაზარდა შემდეგ თავის სასახლეში და რადგან უკვე ძალიან დაუმძიმდა ცხოვრება ისრაელიანებს მათ გაიხსენეს რომ ის მათ ღმერთი ყავდათ აბრაამის ღმერთი და შეხაღადეს მას ღმერთს რომ გვიშველეო და დაგვიხსენიო. შემდეგ ღმერთმა აირჩია მოსე, მე ამ ისტორიას მოკლედ ვამბობ, იმიტომ რომ ვინც არ იცი შეუძლია წაიკითხოს, ღმერთმა აირჩია მოსე და მოსე გაგზავნა ფარაონთან იმისათვის რომ ებრაელი ერი გაეთავისუფლებინა ეგვიპტის მონობისაგან. ეს არის მოკლე ისტორია და მოსე რომელიც გაზრდილი იყო ფარაონის კარზე და მან კარგად იცოდა ფარაონის კარის ასე ვთქვათ ოფიციალური თუ ბიუროკრატიული მხარეები თქვენ იცით რომ მოსე შემდეგ განდევნილი იყო უდაბნოში შემდეგ უდაბნოში მოუწოდა ღმერთმა და ისე დაბრუნდა ფარაონის კარზე და მე მახსოვს რომ ჩვენ მე როდესაც მოსკოვში ვსწავლობდი თეოლოგიურ ინსტიტუტში იქ ყავდა ერთი პროფესორი ბრიტანელი პროფესორი რომელიც ბიბლიურ არქეოლოგიას გვიკითხავდა და მან გვითხრა და ის გაჩვენებდა ბევრ სლაიდებს მან გვითხრა რომ საერთოდ ფარაონთან შესვლა იყო ძალიან რთული იყო რომ ვინმე მოხვედრილიყო ფარაონთან მით უმეტეს მოსე რომელიც უდაბნოდან ჩამოსული კაცი იყო მაგრამ რადგან მოსე მიცოდა ყველა გზა იქ მოკრთავა იქნებოდა საჭირო ვინმესთან მისვლა თუ ჩაწყობა მან შეძლო ფარაონამდე მისვლა და მან ფარაონს განუცხადა ის რაც ღმერთმა უთხრა მოსეს. გამოსვლის მეხუთე თავის პირველი და მეორე მუხლი. მერე მივიდნენ მოსე და აარონი და უთხრეს ფარაონს. ასე თქვა უფალმა, ისრაელის ღმერთმა. გაუშვი ჩემი ხალხი, რათა დღესასწაული გამიმართონო უდაბნოში. და თქვა ფარაონმა, ვინ არის უფალი, რომ ვისმინო მისი და გაუშვა ისრაელი. არც უფალი ვიცი და არც ისრაელს გავუშვებ. ნახეთ მეგობრებო. ისრაელს ყავს ღმერთი, რომელიც არის ცოცხალი ღმერთი, რომელსაც აქ უფალი ეწოდება. და მოსეს უთხრა უფალმა, მიდი ფარაონთან, რომელსაც თავისი ღმერთები ყავს, რომელსაც თავისი ქურუმები ყავს. მიდი და უთხარი, ასე ამბობს უფალი, რომ გაუშვას ჩემი ხალხი. მაგრამ ფარაონი ეუბნება, ვინ არის შენი ღმერთი? არ ვიცნობ შენ ღმერთს, ამცირებს იმ ღმერთს, ჩემო ძვირფასებო, ჩვენი ღმერთი არის დიდებული ღმერთი. შეიძლება ადამიანები ამცირებდნენ შენ ღმერთს და არ ცნობდნენ შენ ღმერთს მაგრამ შენ უნდა იცოდე რომ შემქმნელი ღმერთი არის ღმერთი ეგვიპტეს ყავდა თავისი ღმერთები
ისევე როგორც ყველა წარმართულ ქვეყნებს აქვს თავისი ღმერთები, რომლებიც ყველაზე მაღლა დგას. ისინი ამბობდნენ, რომ იმ ღმერთის კურთხევა და მადლი შეგეწიოთ თქვენ. მათ ყავდათ თავიანთი ღმერთები. მაგრამ ცოცხალმა ღმერთმა გაასამართლა ეგვიპტის ღვთაებების პანთეონი. და მოვიდა ეგვიპტეში 9 სასჯელი, თითეული სასჯელი იყო ეგვიპტის თითეული ღმერთის წინააღმდეგ. ჩვენ არ ჩამოვთვლით, არ ვისაუბრებთ ამ 9 სასჯელზე, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი საუბრის თემა, მაგრამ უცებ ვიტყვით, რომ ეს სასჯელები იყო ასეთი: ნილოსი გადააქცია სისხლად. მეორე სასჯელი იყო, რომ გომბეშოები შემოესია მთელ ეგვიპტეს. მესამე სასჯელი კბენარა წერები შემოესია მთელს ეგვიპტეს. შემდეგ ბუზანკალები შემოესია. შემდეგ პირუტყვები გაწყდა. შემდეგ შავი ჭირი გაჩნდა. შემდეგ სეტყვა მოვიდა და გაანადგურა ყველაფერი. შემდეგ კალიები შემოესია და მეცხრე იყო, რომ სამდღიანი წყვდიადი ჩამოწვა მთელ ეგვიპტეში. და ამას ღმერთი აკეთებდა იმიტომ, რომ ეგვიპტეს დაენახა, რომ ის არის ღმერთი. და მათ ღმერთებს არაფრის გაკეთება არ შეუძლია ამის წინააღმდეგ. და იყო მოვიდა მეათე სასჯელი, რომელზეც ჩვენ უფრო დეტალურად ვილაპარაკებთ. მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ყველაფერი ხდებოდა იმიტომ, რომ ისრაელი გამოსულიყო ეგვიპტიდან. ღმერთს უნდოდა ისრაელის ეგვიპტიდან გამოყვანა, მაგრამ ფარაონი არ უშვებდა ისრაელს ეგვიპტიდან. თითეული სასჯელის მერე თითქოს უნდა გამოეშვა, მაგრამ ფარაონს უსასტიკებდა ღმერთი გულს. ეგვიპტის მონობიდან გამოსვლა არის წინა სახე ადაცებისა. თქვენ იცით, რომ ბიბლია სავსე არის პროტოტიპებით და წინა სახეებით, სიმბოლოებით. როდესაც ეგვიპტეზე და ისრაელზეა ლაპარაკი, ასევე ეს არის პროტოტიპი, როდესაც ეკლესია უნდა იქნეს ადაცებული. როგორც ეგვიპტეში არის იყო ისრაელი, ისე ქვეყნიერებაზე ვართ ჩვენ, მთელი გაჭირვებებით, პრობლემებით. როგორც ფარაონი ეწინააღმდეგებოდა ისრაელს, ასევე ეშმაკი ეწინააღმდეგება ეკლესიას. და ხოლო მოსე არის იესოს პროტოტიპი. დიდება ჩვენ ძლიერ ღმერთს, ვინ გაგვიყვანს ჩვენ სამშვიდობოს იესო ქრისტე. გამოსვლის 11:3. მოსეც დიდკაცად შეირაცხა ეგვიპტის ქვეყნად ფარაონის მსახურთა და ხალხის თვალში. რატომ? იმიტომ რომ მოსეს ხელით დიდი სასწაულები ხდებოდა. გამოსვლის წინ, ადაცების წინაც იესო განდიდდება მთელ მსოფლიოში. იმიტომ რომ დიდი სასწაულები მოხდება და დიდებული ძალა დაეშვება დედამიწაზე. გამოსვლის წინ, ანუ ადაცების წინ, ჩვენ ვიხილავთ დიდებულ მოვლენებს და განდიდდება იესო ქრისტე. დიდებულად დიდება იესოს. მოდით მეათე სასჯელზე შევჩერდეთ, რადგან ის პირდაპირ კავშირში არის აღდგომის დღესასწაულთან. გამოსვლის 11:1. და უთხრა უფალმა მოსეს: კიდევ ერთ სასჯელს მოვუვლენ ფარაონს და ეგვიპტეს. ამის მერე გაგიშვებთ აქედან ფარაონი, არა თუ გაგიშვებთ, საბოლოოდ გაქყრით. ფარაონს ეგვიპტეს ჰქონდა მთელი ყველაზე მაღალი ღვთაება, იყო მზის ღვთაება რა.
და თვითონ ფარაონი ითვლებოდა ამ მზის ღვთაების ძეთ. Და ითვლებოდა, რომ ყოველი პირველშობილი, ანუ პირმშო, რომელიც ეგვიპტეში იბადებოდა, უძღვნიდნენ ამ ღვთაებას, მზის ღვთაებას. პირველშობილი ითვლებოდა მიძღვნილად პირმშო ამ ღვთაებისადმი. მეორე მნიშვნელოვანი ღვთაება იყო მესხენეტი, ანუ შობის მფარველი. როდესაც იშობოდა ჩვილი, ისინი თვლიდნენ, რომ პირველი, ვინც ხვდებოდა მას, ეს იყო მესხენეტი, ეს ღვთაება. მესამე იყო მინი, რომელიც იყო ნაყოფიერების ღვთაება, ანუ როდესაც თაყვანს სცემდნენ ამ ღვთაებას, მხოლოდ მას შემდეგ შეიძლებოდა ადამიანები ნაყოფიერების უნარიანი ყოფილიყვნენ. აი ამ ღვთაებების წინააღმდეგ იყო მეათე სასჯელი. გამოსვლის 11-4-დან 6-ის ჩათვლით და თქვა მოსემ: ასე ამბობს უფალი, ანუ მოსე გადასცემს ისრაელის ერს იმ სიტყვებს, რომელიც ღმერთმა უთხრა მოსეს. ღმერთი ლაპარაკობს, ეუბნება მოსეს, მოსე გადასცემს ებრაელ ერს. და თქვა მოსემ: ასე ამბობს უფალი, შუა ღამისას მე გადავივლი მთელ ეგვიპტეს და მოკვდება ყოველი პირმშო ვაჟი ეგვიპტის ქვეყანაში. ტახტზე მჯდომარე ფარაონის პირმშოდან პირმშომდე ხევლისა ხელსაფქვავს რომ უზის და ყოველ პირველ მოგებული მამალი პირუტყვი და ატყდება ეგვიპტის მთელ ქვეყანაზე დიდი გოდება. ყოველგვარი ცრუთაყვანის ცემის მიმართ მოდის უკვე ღმერთის სასამართლო. ისინი ეთაყვანებოდნენ ცრუ ღმერთებს, იმეც ამყარებდნენ მათზე, ფიქრობდნენ, რომ მათი მფარველობა და კურთხევა არის ჩვენზე და ამიტომ ვართ ჩვენ ასე. ისინი ფიქრობდნენ, რომ მე მყავს ბიჭი პირმშო იმის გამო, რომ მე ვეთაყვანები იმ ღმერთს და ღმერთის კურთხევა არის ჩემზე. მეგობრებო, თურმე კურთხევა არის შენზე, იმიტომ რომ ცოცხალი ღმერთი გაძლევს ამ კურთხევას. ნუ რასოდეს მისცემ ღმერთის კურთხევა სხვას? აი მე მქონდა პრობლემა, მაგრამ ესე იგი შევწირე ვიღაც დავკალი სადღაც რომელიღაც სალოცავში, შევწირე ის რაღაცა და იმ სალოცავმა მომცა ეს რაღაცა. არა მეგობარო, სალოცავი არაფერს არ გაძლევს შენ, ყველაფერი მოდის ზეციდან. ღმერთი სიტყვაში წერია, ყოველგვარი სიკეთე მოდის ზეციური მამისაგან. ნუ რავის, ნუ ხდი მადლობას, ყველა კურთხევა არის მამისაგან და მას ეკუთვნის დიდება. ეს არის ტყუილი, რომელითაც ეგვიპტელები მადლობას უხდიდნენ მზის, მზეს და კიდე სხვა კერპებს. მაგრამ ასევე მოდის სასამართლო თიმოდის გამოხსნა. იყო კერპებზე, ცრუ ღმერთებზე სასჯელი, მაგრამ სასჯელმა მოიტანა ასევე განთავისუფლება. და ჩვენ წავიკითხეთ, რომ ღამე ჩავუვლიო მთელ ეგვიპტესო, უფალი ამბობს. ღამეში, სიბნელეში ღმერთს მოაქვს ხსნა და სინათლე. რატომ ამბობს ღამეში ჩავლი? ესეც არის გადატანთი, ღამე არის ეგვიპტეში. შეიძლება ქვეყანაში ღამე იყოს, მაგრამ ღამეში მოდის უფალი. მოვიდა სინათლე და სიბნელემ ვერ მოიცვა ის. ნუ შეგაშინებს ღამე, იმიტომ რომ ღამე მოდის უფალი. მათეს სახარების 25-ის
ხუთიდან შვიდის ჩათვლით წერია. სიძე რომ იგვიანებდა, ყველას ჩასვლიმა და დაეძინა. შუაღამისას კი გაისმა ძახილი, აჰა, სიძე მოდის, გამოდით შესაგებებლად. მაშინ წამოდგა ყველა ქალწული და გამართეს თავთავიანთი ლამპრები. ღამე არ უნდა ჩაგეძინოს. თუ ღამე არის, არაფერი არ იცვლება, ყველაფერი გაჩერებულია, არ უნდა ჩაგეთვლიმოს ელოდე სიძეს, ელოდე უფალს. საქმეების 16:25. შუაღამისას პავლეს და სილას ეძინათ. არა, ლოცულობდნენ და უგალობდნენ ღმერთს. პატიმრები კი ყურსუკდებდნენ. დაიჭირეს, დააპატიმრეს სასამართლო ელოდებად, მაგრამ მათ იცოდნენ, რას აკეთებდნენ. დიდება იესოს. ცით მეგობრებო, როდესაც ღამია, აუცილებლად გათენდება. ღამე კარგია იმით, რომ მალე ირიჟრაჟებს საქართველოშიც. ფსალმონი 118:22. შუაღამისას ვდგები შენ სადიდებლად, შენი სამართლიანი გადაწყვეტილებების გამო. დიდება იესოს. შუაღამეზე ფიქრებში რო ხარ, უცებ სული წმინდა დაგელაპარაკება და ადგები დაიტყვე. შენ სამართლიანი ხარ ღმერთო, ო, რამდენი რამისთვის შემიძლია გადიდო, თუნდაც იმისთვის, რომ ვიცი, რომ აუცილებლად გათენდება და განდიდება ჩვენი უფალი, და ყველა დაინახავს, რომ უფალი ფილოსოფია არ არის, არც ლიტურგიკა, არც დენომინაცია არის, არამედ ის ცოცხალი და მოქმედი არის იესო ქრისტეს სახელით. დიდება ჩვენ ძლიერ ღმერთს. დიდება იესოს. დაუბრუნდეთ ეგვიპტის ისტორიას, გამოსვლის 12 თავი 3 მუხლიდან და ყველამ ყურადღებით მომისმინეთ. უთხარით ისრაელის მთელ თემს ასე: ღმერთი ეუბნება მოსეს და მოსე გადასცემს ისრაელს. ამთვის მეათე დღეს აიყვანოს თითოეულმა თითო კრავი ოჯახზე, თითო კრავი სახლზე. თქვენი კრავი მამალი უნდა იყოს და უხინჯო, წელ გამოვლილი, ანუ ერთი წლის. და თქვენთან გყავდეთ ამთვის 14 დღემდე. ანუ ყველა ოჯახს უფალი აძლევს ბრძანებას ისრაელს: შეიძინეთ კრავი, ან სახში თუ გყავთ. ოღონდ არჩიეთ, რომ იყოს უხინჯო, არც კოჭლი, არც რაღაცა ისეთი მიზეზი უნდა ქონდეს. შეარჩიეთ ესეთი. ყველაფერში მნიშვნელობას ანიჭებს ღმერთი, ყველაფერს მნიშვნელობას ანიჭებს უფალი. ერთი წლის. და თქვენთან გყავდეთ ეს კრავი სახლში ამთვის 14 დღემდე. და დაკლას ისრაელის თემის მთელმა კრებულმა წუხრი ჟამს, თითო ოჯახმა თითო კრავი უნდა დაკლას. ყველა ერთ დღეს. და აიღონ მისი სისხლი და წააცხონ იმ სახლის კარის ორივე წირთხსა და კარის თავს, სადაც უნდა ჭამონ ის. ანუ შენ ოჯახში ეს კრავი უნდა დაკლა, და რო დაკლავ, სისხლი კი არ უნდა გადააქციო, უნდა აიღო და წაუსვა შენ კარებს გარედან წირთხლებზე. ჩვენ რო ვეძახით, რას ვეძახით? ჩარჩოს, ხო? ზემოთ ჩარჩოს და გვერდებზე ჩარჩოებს. ქვემოთ არა, ზემოთ და გვერდებზე. წაუსვას ეს სისხლი.
იმ ოჯახში, ანუ სადაც უნდა ჩამოთ, იმ ოჯახში. შემდეგ თვითონ ეს კრავი ჩამონ ხორცი დაკლული იმ ღამეს ცეცხლზე შემწვარი. ხმიადები და მწვანე წარემ წვანილი მიატანონ. დილისათვის ნუ მოირჩენთ, ყველაფერი უნდა შეჭამოთ, რაც მოგრჩებათ ცეცხლში დაწვით. ასე ჭამეთ იგი. წელზე სარტყელი გერტყათ, ფეხზე გეცვათ, ჯოხი გეჭიროთ ხელში, ჩქარჩქარა ჭამეთ. ეს უფლის პასექია. ისე კი არ არის მეგობარო, როგორ ჩვენ გინდა ისე დადებ და გააკეთებ. არა. მე მოდი მე კურდღელს დავკლავ. მოდი მე სხვა რამეს გამოვაცხობ. მოდი მე კვერცხ შევღებავ. არა. უფალი ზუსტად ეუბნება რა უნდა გააკეთო. ჭამაში კი არა საქმე. მორჩილებაშია საქმე. მე ყველაფერში აზრდებ. როდესაც აქ მშენებლობა გქონდა ძვირფასება. ზოგჯერ იყო, რომ ძალიან ცოტა დრო მქონდა. და ვეუბნებოდი ხოლმე მუშებს, რომ შენ აიღე ის მიიტანე, შენ ეს მოიტანე, შენ ეს გაჭერი, შენ აქ ჩაასვე. და ზოგი მეკითხებოდა, რატომ გავჭრა აქა? ვეუბნებოდი, რომ ამის ახსნის დრო არ მაქვს. ხა შე რო აგიხსნა მე მთელი ის უნდა წაგიკითხო, რომ გეუბნები, აი აქ გაჭერი, ესე იგი გაჭერი აქ. ასე არის უფალი. ის გეუბნება შენ ეს გააკეთე. იმიტომ რომ ამაში დებს ის სიმბოლოებს, დებს აზრს. ამაში არის მორჩილება. ამიტომ ყველაფერს ასას ჭამ, რაც გიდევს სუფრასთან, სუფრაზე. როგორც ზეიმობ, ამას აქვს მეგობარო მნიშვნელობა, თუ რწმენა გაქვს და თუ ისე რიტუალურად და გასართობად აკეთებ რწმენის გარეშე. დაწერილია ღმერთი სიტყვაში, რაც რწმენის გარეშე არ არის, არის ცოდვა. ეს უფლის პასექია, ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ. რა არის პასექი? დააგრძელებს უფალი. მე ჩავივლი ეგვიპტის ქვეყანაში. იმ ღამით და მოვაკოდინებ ყოველ ეგვიპტელ პირმშობილს კაციდან პირუტყვამდე. ყველა იმას, ვინც იმეცდებდა ეგვიპტის ღმერთებზე. და ეგვიპტის ყოველ ღმერთს განსჯი, რადგან მე ვარ უფალი. და თქვენ ნახავ, ყველა ნახავს, რომ ვიზეც ამღარებს იმეცს და ვისი მადლიც გონია, რომ შეეწევა, ასე არ იქნება. იმიტომ რომ მე ვარ უფალი. და იყოს ის სისხლი თქვენთვის ნიშნად სახლებზე, სადაც თქვენ იმყოფებით. რომელიც სისხლი? კრავის სისხლი, რომელსაც წაუსვებენ თითეული ოჯახი წირთხლებს. ეს იყოს ნიშანი. დავინახავ სისხლს და გვერდს აგივლით. და თქვენ არ მოგეკარებათ დამღუპველი სენი, როცა ეგვიპტელთა შემოსვრას დავიწყებ. როდესაც მოვა სიკვდილის ანგელოსი, მას ექნება ბრძანება. მოკალი ყველა პირმშო, მაგრამ იმ ოჯახს, რომელსაც სისხლი ექნება გარედან, გვერდი აუარე და არ შეხვიდე იქ. იყოს ეს დღე თქვენთვის სამახსოვროდ და დღესასწაულეთ იგი, როგორც დღესასწაული თქვენი უფლისა თაობიდან თაობამდე. ნახეთ, დღესასწაულეთ ეს დღე. რა არის ეს დღესასწაული? როდესაც ყველა გაწყდა, მაგრამ ჩვენ აგვიარა ღმერთი, აგვიარა სიკვდილმა გვერდი. საუკუნო წესად ქონდეთ ეს დღესასწაული. ჩვენ ვილაპარაკებთ შემდეგ, მოგვიანებით, რომ ზუსტად ეს დღესასწაულია ის, რასაც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, რასაც
ვეძახით აღდგომის დღესასწაულს. Შვიდ დღეს ამ დღესასწაულზე ხმიადი ჯამით. ხმიადი იცით რა არის? Უფუარო პური. Ამბობს რომ უფუარო პური ჯამით. Პირველი დღიდანვე მოიცილეთ საფუარი სახლებიდან, რადგან ვინც შეჭამს საფუარიანს, პირველი დღიდან მეშვიდე დღემდე ისული მოიკვეთება ისრაელიდან. ხეთ რა მხელა მნიშვნელობას ანიჭებს. საფუარიანი არაფერი ჭამოთ, სადაც არ უნდა ცხოვრობდეთ, ხმიადი ჯამით. დაიღეთ უსუპის კონა, ანუ ბალახის კონა და ამოაწეთ სისხლში, რომელიც თასშია, რომელიც სისხლი, კრავის სისხლი და წააცხეთ კარის ზედა ძელს და ორივე წირთხლს. არავინ გამოხვიდეთ სახლის კარიდან დილამდე. Da chaivlis upali Egiptis shesamusrat da ikhilavs siskhs karis zeda zelsa da orive tsirtkhlebze da gverts chaivlis upali tkvens kars da ar shemoushvebs damghupels tkvens sakhlebshi shesamusrat tsesat daitsavit es tkventvis da tkven shviltatvis უკონისამდე. როცა მიხვალთ იმ ქვეყანაში, რომელსაც მოგცემთ უფალი, როგორც ამბობდა, იქაც დაიცავით ეს მსახურება. Და როცა გეტყვიან თქვენი შვილები, ეს რა მსახურება გაქვთო? ეტყვით: პასექის მსხვერპლია თქო უფლისადმი, რომელმაც გვერდი აუარა ისრაელიანთა სახლებს ეგვიპტეში. Როცა მუსრავდა ეგვიპტეს და იხსნა ჩვენი სახლები. Და მუხლი მოიყარა ხალხმა და თაყვანისცა. Წავიდნენ და ზუსტად ისე გააკეთა ისრაელიანებმა, როგორც უფალმა უბრძანა მოსეს და აარონს. Და იყო შუაღამით, მოაკვდინა უფალმა ყოველი პირმშო ვაჟი ეგვიპტის ქვეყანაში. Თავის ტახტზე მჯდომი ფარაონის პირმშოდან, დილექში მჯდომი პატიმრის პირმშომდე და პირუტყვის ყოველი პირველ მოგებული. ფეხზე დადგნენ იმ ღამით ფარაონი, მისი მსახურნი და მთელი ეგვიპტე. შეიქმნა დიდი გლოვა ეგვიპტეში, რადგან არ იყო სახლი კვდარი რომ არ ხოლოდათ. Და მოიხმო ფარაონმა მოსე და აარონი ღამითვე და უთხრა მათ: ადექით, გადით ჩემი ხალხისაგან, თქვენ და ყველა ეს ისრაელიანი, წადით, ემსახურეთ უფალს, როგორც თქვით. Და აიყარნენ ისრაელიანები რამზესიდან სუქოთისკენ დაახლოებით 600,000 ქვეითი მამაკაცი გარდა ქალებისა და ბავშვებისა. 430 წლის დასასრულს სწორედ იმ დღეს გამოვიდა უფლის მთელი ლაშქარი ეგვიპტის ქვეყნიდან. ეს არის ისტორია. Მოდით სანამ შემდეგ ეტაპზე გადავალთ, მოკლედ შევაჯამოთ რა მოხდა. პირველი კითხვა: რა უნდა ედღესასწაულა ისრაელს თაობიდან თაობაში, რომ რომელსაც ეუბნება უფალი, ეს დღე აღნიშნეთ? დაწერილია, რომ პასექის დღესასწაული. მოდით წავიკითხოთ ისევ მუხლები 11 და 27, რომელიც უკვე წავიკითხეთ. ასე ჭამეთ იგი: წელზე სარტყელი გერტყათ, ფეხზე გეცვათ, ჯოხი გეჭიროთ ხელში, აჩქარებით ჭამეთ, ეს უფლის პასექია. ასია დაწერილი. მეორე ადგილი: და როცა გეტყვიან თქვენი შვილები, ეს რა მსახურება არისო, ეს რა მსახურება გაქვთო, ეტყვით:
პასექის მსხვერპლიათქო უფლისადმი, რომელმაც გვერდი აუარა ისრაელიანთა სახლებს ეგვიპტეში. მას ასე ქართულად მას ქვია პასექი, პასექის დღესასწაული. ებრაულად ეძახიან ფესახსან, იგივე არამეულად. ეს სიტყვა ნიშნავს თარგმანით გადაბიჯებას, გვერდით ჩავლას, გადახტომას ან არიდებას. ანუ სიტყვა პასექი, ფესახი ნიშნავს გვერდის ჩავლას. ანუ რა უნდა გვეზეიმათ ჩვენ? რა უნდა ეზეიმათ ებრაელებს? სიკვდილის ჩავლა. რუსულად არის სიტყვა პასხა, რომელიც ასევე მოდის ამ სიტყვიდან, ფესახიდან. ამიტომ ქვია პასკას ეძახიან ხოლმე, ამ დროს რო აცხობენ რუსულად და ქართულადაც პასკას ეძახით. ანუ სიტყვიდან პასექი, ფესახიდან. საქართველოში ამ დღესასწაულს არც ფესახს ეძახით, არც პასხას ეძახით, როგორც რუსულშია, ინგლისურში არის Passover, ანუ გადაბიჯება, მაგრამ ქართულში მას ქვია აღდგომა, რომელიც ვიტყვი რომ არ არის თვაც სწორი ნათარგმნი, რა თქმა უნდა, ის არის აღდგომასთან კავშირში და ჩვენ ამას ვიტყვით, მაგრამ დღესასწაული, რომელიც დადგენილი იყო, იყო არა აღდგომასთან კავშირში უშუალოდ, არამედ სიკვდილის ჩავლასთან, რომელსაც ფესვები აქვს ზუსტად იმ მოვლენასთან, რაც მოხდა ეგვიპტეში. ანუ როგორ აღნიშნავენ ამას? ებრაელები მას აღნიშნავენ და ფესახს ეძახიან, შლიან სუფრას, და აი ზემოთ მარჯვენა კუთხეში არის, ებრაელები ხდებიან, მათ აქვთ მაცა, ანუ ხმიადი, აქვთ სუფრა გაშლილი, აქვთ ეს ხორცი, ყველაფერი რაც ეგვიპტეში იყო, მწარე ბალახი, ისინი იკრიბებიან, კითხულობენ ღმერთის სიტყვას და თავის შვილებს უყვებიან ამ ისტორიას, რომელიც მე გითხარით. როგორ ზეიმობენ რუსეთში? რუსეთში ისევე ზეიმობენ, როგორც საქართველოში. ისინი აცხობენ პასკას, და თქვენ იცით, რომ პასკა არის საფუარიანი, მაგრამ თქვენ ნახეთ, რომ საფუარიანი საერთოდ გატანილი უნდა იყო, ყოფილიყო, ანუ იმის მაგივრად, რომ ყოფილიყო ხმიადი, ცხვება პასკა, და ჩვენ ვისაუბრეთ უკვე პასკა საიდან მოდის, დებენ წითელ და წითელ კვერცხებს და ძირითადად ბალახს, კურდღელს და ასე შემდეგ, რომელიც აბსოლუტურად არ შეესაბამება იმას, რაც ღმერთმა დაუპარა. ასევე არის საქართველოში, იცით, აი საქართველოს სუფრა და ჩვენ აღდგომას ვეძახით ამას, ხოლო დასავლეთში Passover-ს, იგივე ისთერს ეძახიან. ისთერი არის სიტყვა, რომელიც იშთარიდან მოდის, სამწუხაროდ ესეც წარმართულია, და იქ ძირითადად არის აი ესეთი რაღაც გაფორმება კურდღლებით და ასე შემდეგ. ასე რომ ეს არის ის დღესასწაულის სიმბოლოები, რომელსაც ჩვენ ვხედავთ ამ ქვეყნებში. მაშასე, როდესაც უფალი ამბობს, რომ როდესაც თაობები გაიზრდება და შეგეკითხება შვილი, მამა, და უშუალოდ ეს ხდება საქართველოში, და უშუალოდ საქართველოში არის აღდგომის დღესასწაული, და შვილი ეკითხება მამას: მამა, ეს აღდგომა რა დღესასწაულია? მამა უნდა უთხრას: ეს უფლის პასექია, შვილო. და მამა ეუბნება: გახსოვს, შვილო, ეგვიპტეში რა მოხდა? ყველა მოკვდა და დღესაც ასია, ყველა კვდება, მაგრამ შენ და ჩვენს ოჯახს სიკვდილი არ შეგვეხება. და მამა ეუბნება: თუ სხვები ეგვიპტის მონობაში დარჩნენ ან არიან, ჩვენ თავისუფლები ვართ. აიმო, ამიტომ ვზეიმობთ ამ გამარჯვებას ჩვენს ოჯახში. ეს იქნება მამის სწორი პასუხი შვილისადმი. გამოსვლის 12:25-27 წერია: წესად დაიცავით ეს თქვენთვის და თქვენ შვილთათვის უკუნისამდე. და როცა გეტყვიან თქვენი შვილები ეს რამ სახურება გაქვთო, ეტყვით:
პასექის სხვერპლია თქოფლისადმი. Რომელმაც გვერდი აუარა ისრაელიანთა სახლებს ეგვიპტეში, როცა მუსრავდა ეგვიპტეს და იხსნა ჩვენი სახლები. ანუ თუ დღეს შვილი შეეკითხება მამას, რა არის მამა ეს სუფრები, ეს ამბავი, რა უნდა უთხრას შვილო? ასეთი ამბავი იყო, როდესაც ყველა კვდებოდა, ჩვენს ოჯახს, ჩვენი წინაპრების ოჯახს არ შეეხო სიკვდილი. Ხდება დღეს ეს საქართველოში? ეს უნდა ხდებოდეს ასე. მამები უნდა იყვნენ სიბრძნით და სულით სავსენი, რომ შვილებს გადასცენ. სწორი. მამების პასუხისმგებლობა არის შვილების აღზრდა. თუ მამა ზერელი არის, არაფერი არ იცის, შვილს ვერ გადასცემს სულიერ სიბრძნეს. Pesachi, anu igive Pasekhi, ეს არის აღდგომის დღესასწაული დღევანდელ დღეს და ჩვენ ამ პარალელზეც ვილაპარაკებთ. ეს არის სიკვდილისაგან გადარჩენის და მონობიდან განთავისუფლების ზეიმი. აღდგომის ზეიმი არ არის ქრისტე აღსდგას ზეიმი. ეს არის სიკვდილისაგან, რა თქმა უნდა, რომელი სიკვდილისაგან? ის, რაც ელოდებოდა ადამიანებს იესო ქრისტეს გარეშე და მონობისაგან, ბოროტის მონობისაგან განთავისუფლების ზეიმი. და თუ შენ ეს პარალელი არ გაქვს და თუ მხოლოდ სუფრაზე ღვინის წაქცევა იცი და ამის მეტი არაფერი, შენ ვერ ამბებ ღმერთს. Თუ შენ მხოლოდ ის იცი, რომ ამ დღეს საფლავზე უნდა გახვიდე და კვერცხი გადააგორო და მხოლოდ ის იცი, რომ იქ სუფრა უნდა გაშალო, ეს არ არის რწმენის ნაყოფი. რწმენის ნაყოფი იქნება, როდესაც შენ გეცოდინება, როგორ განთავისუფდა იესო ქრისტეს პროტოტიპით, სისხლით, ეგვიპტელიერი მონობისაგან და ბოროტისაგან. Გოშენიდან თბილისამდე. გოშენი იყო ის ადგილი ეგვიპტეში, სადაც ცხოვრობდნენ ებრაელები და როგორ მოვედი თბილისამდე. მაგრამ ჩვენ ამას როგორ ჩანს შემდეგში ვისაუბრებთ. მოდი თქვათ, თანამედროვეობაში, თანამედროვე ქართველი შვილი ეკითხება მამას. მამა მიიცის, რა მოხდა ეგვიპტეში. და მამა მოუყვა შვილს, რომ ეგვიპტეში ასე მოხდა. მაგრამ შვილი ეკითხება: მამა, რატომ ჩაულის სიკვდილის ანგელოზი ჩვენს ოჯახს? მამა ეუბნება: შვილო, ჩვენს ოჯახს არ მიეკარება არაფერი. ჩვენ ოჯახს სიკვდილი არ ექნება. ამიტომ ჩვენ უნდა გავიხაროთ ამ დღეს, აღდგომის დღეს. Მაგრამ შვილი ეკითხება: მამა, რატომ ჩაულის სიკვდილის ანგელოზი ჩვენს ოჯახს და სხვა ოჯახს არ ჩაულის? იმიტომ რომ, მამა ეუბნება, ჩვენი სახლის კარების წირთხლებზე სისხლია წასმული. მაგრამ შვილი ეუბნება: არანაირი სისხლი არ არის ჩვენს კარებზე წასმული, თანამედროვეობა. ჩვენ რაც გვაქვს: პასკა, ჯეჯილი, კვერცხი, კურდღელი. სისხლს მე ვერსად ვერ ხედავ. პლუს ჩვენ ხომ ებრაელები არა ვართ, ის ხო ებრაელებისთვის მოხდა. არც ეგვიპტეში ვცხოვრობთ და მონობაც გადავარდნილი, არსად ფარაონი არ არის. მამა ეუბნება, რომ შენ უნდა იცოდე, რომ სამყარო შექმნიდან ყველაფერი საუბრობს იესო ქრისტესე. ყველაფერი, რაც ხდებოდა ეგვიპტეში, სისხლი, კრავი, წარებალახი, ეს ყველაფერი, შვილო, საუბრობს იესო ქრისტესე. და ეხლა მე მოგიყვები შენ, რა კავშირში არის ფარაონი, ეგვიპტე, ებრაელი ერი ჩვენს ოჯახთან. დიდება იესოს. ამის შესახებ ჩვენ შემდეგში ვისაუბრებ.
დიდება იესოს. დიდება ჩვენ ძლიერ ღმერთს.